მეგობრებო რა ვიცი რომ ძალიან მძიმე ჩვენ დღე ან დღეები ან შეიძლება საათები გველოდება ხო თხოვთ ძვირფასო ჟურნალისტებო რა მეგობრებო უკვე იქო განსთამახრო უკვე მეგობრები ვართ ჟურნალისტებს მივაჩავ თუ შეიძლება მინდა რომ თქვა ორი სიტყვა და მეგობრებო მინდა აქ ყოფა გაიგოს რასაც მეხავი ჩვენ გვიპირისპირდება რეჟიმი არანაირი ხელისუფლება თავრობა ქართული ოცების სახელ რეჟიმი რომელიც დგას მხოლოდ და მხოლოდ ძალმომრეობაზე რა მინდა გთხოვოთ ეს ადამიანები აქ მოვლენ დღეს იქნება თუ ხვალ მოვლენ აქ მოვლენ თავისუფლება მოყვარულ ხალხთან მოვლენ მონები მოვლენ ბონურ მორჩილებაში მყოფი ხალხი ნიღბებით ცრემსადენი გაზით ალბათ ხელკეტებით და სხვა სხვა აღჭურვილობით მე მინდა გთხოვოთ მათი გამოჩენის თანავე ჩვენ მათ დავუპირისპიროთ ბევრი ტაში სიმღერა ოვაცია საქართველოს ჰიმნის სიმღერა და აი ასე თელ სოფლიოს დავანახოთ რომ ერთხარეს დგას თავისუფალი ქვეყნის თავისუფლება მოყვარული ქართველი ხალხი და მეორე მხარეს დგას ივანიშვილი და ღარიბაშვილი რომელს მიყურე შენ მონა მართლა ღარიბაშვილო შენ კლასიკურო მონა შენ სერგეი რავლოვის წარმომადგენელი შენ მოიქცეთ ისე როგორც იქცეოდნენ ზემო თქვი მე ბავშვი ვიყავი პატარა 9 წლის და 99 წლის 9 აპრილი მახსოვს როცა რუსის ტანკი მოდიოდა ცრემსადენ გაზებს უშვებდნენ ხელკეტებით ნიჩვებით ახალგაზრდებს თავებს უჩეხავდნენ მაგრამ ახალგაზრდები ჩვენი დედებისა და მამების მასშტაბით თაობა ტაშუკრავდა ღეროდა შავლეგოს და ცეკვავდა და დავამაცხებთ ამ მორჩილებას. აი ასე ჩვენ ვიზეიმებთ გამარჯვებას უსამართლობის წინააღმდეგ. არავითარ შემთხვევაში ხახდო ძალადობა. როცა ასე მოიქცევით, ამას ექნება კიდევ ერთი დადებითი მხარე. გამოჩნდება და გამოვლინდება ის პროვოკატორი, ან რამდენიმე პროვოკატორი, რომელიც შეიძლება შემოგზავნილი ყავდეს. როცა 99.9% აკოფი ადამიანი იმღერებს, იცეკებს და ტაშ დაუკრავს და ვიღაცა შეეცდება რომ სხვა ქმედებებით გამოიჩინოს თავი ნათელი იქნება საზოგადოებისთვის რომ ის არის პროვოკატორი ამიტომ ჭკუითაც უნდა ვაჯობოთ არა მხოლოდ სიმართლით ასეთი პროვოკატორები იყვნენ სიმართლით ბუნებრივია ხა ალბათ ექნებათ ეს გეგმა იმიტომ მორალური სიმართლე და უპირატესობა არის ჩვენ მხარეს როგორ მოხდა გაერთიანება ამდენი განსხვავებული ადამიანი სიმართლის გარშემო ხახდო რომ არა სიმართლე რომ არა აი ზვირთან ცხრევივით ძლიერი სიმართლე რომელიც ყველაფერს დაუპირისპირდება რა ეს ყველაფერი აქ რა ხდება არ მოხდებოდა ეს იცის ახლა ხელისუფლებამ და ამ ხალხზე იძალადოს ამ ხელისუფლებამ მათ კი ამ რეჟიმმა უფრო სწორედ იცის რომ ძალიან ძვირი დაუჯდება 24 საათში და 48 საათში მაქსიმუმ. ამიტომ შეიძლება ეხა ცდილობდეს მონა ბოდიშით კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. მე აი არ ვიცი არაფერ საწინააღმდეგო სამაშია ვერ ხედავ, მაგრამ ქართული ოცნები წამაი ქოცსაც კი არ ვეძახი ხომ, იმიტომ რომ გონია რომ რაღაც თითქოს ვაყენებ შეურაცხყოფას, თუმცა არ არის შეურაცხყოფაო, არათუ არ ვიყენებ მონას. სიტყვაზე ვცდილობ გამოვიყენო ფრაზა მონურ მორჩილებაში, მაგრამ ღარიბაშვილო, შენ დღეს რაც ისაუბრი, როგორ არ გიწოდო ის რაც ხარ? შენ ხარ მონა ოლიგარქის გავრილოვის და ჩვენ დაგამარცხებს. დაგამარცხებს. მოეწრევი აქა, მოხვალ აქა. სანდრო ბელიას, ჩემი ბავშვისა და თქვენი ბავშვების აი თავი მინდა დავიფიცო რა ეხლა აქ. გეხვეწებით თუ რამეს გთხოვთ. მხოლოდ და მხოლოდ ტაში დაუპირისპიროთ რა. ბევრი ტაში და ბევრი სიმართლე და ბევრი სიმღერა. ნიკა, ნიკა. ნიკა, ნიკა, ნიკა. ნიკა, პროვოკატორები ხო არ შეგიმჩნევიათ? ნიკა.
მაგრამ ველი ასე ჟურნალისტებსაც მიმართავ. ნიკა მოლაპარაკებები. მადლობა, ნიკა მელიაშვილი. აი, ტალანტია სადაა? ეს ბიასე ხარ ის ხო? მონობა ამ ქვეყანაში მარცხდება და მარცხდება არა გძელვადიან პერსპექტივაში, არამედ მარცხდება უახლოეს პერსპექტივაში. ახლა მარცხდება, აქ და ახლა. თქვენ ხართ თანამონაწილეები მონობის დამარცხების და მონობიდან უნდა ვიხსნათ ჩვენ ბევრი ბევრი ადამიანი, რომელიც დატყვევებულია რეჟიმის მიერ. რომელაციაზე? არადარი ოცნება არ არსებობს რეჟიმზე. დაუქმეს რომ ეშინა. მომისმინეთ ერთი წუთის რა? აი თქვენ რას უყვარს? მომისმინეთ თქვენ ოპოზიცია და რას უაშია ხელისუფლება? ვინმეს გონია რომ ხელისუფლება არსებობს ამ ქვეყანაში? ჩემო კარგებო, კიდევ ერთი გავიმეორე. ამ ქვეყანაში ჩვენ გვაქვს რეჟიმი, ყავს რეჟიმი. რეჟიმი წარმომადგენლები, რომელთაც ყავს დამონებული ხალხი, ხახნო? დამონებული ყავს. ის 88 დეპუტატი დამონებულია, აბა რა არის? არ ვესაუბროთ, ვისაუბროთ ჩვენ საკეო წარმომადგენლებზე რეჟიმის. ამ რეჟიმს ქვია ერთი სახელი, ბიძინა ივანიშვილი სერგეი გავრილოვი, ხახნო? რომელიმე ცალკე აღებული დეპუტატი, მინისტრი არ არსებობენ. ესენი არიან მონები და მონები დამარცხდებიან, დამარცხდებიან გეუბნებით თავისუფლება მოყვარულ ხალხის წინააღმდეგ ბრძოლაში. მოჩეკათო. მონები, რუსეთის მონები. ჩვენი სახელმწიფო ძირგამოთხელი სახელმწიფოს მონები, ყავ ხედველობაში, რომელიც ძირს უთხრია მარტო ჩემს ცხოვრებას, სიცოცხლეს, ჩემი ოჯახის არა. თქვენი ხახნო? თქვენც დაწუნებული ვარ, ახლა ისევე იბძვით, როგორც მე ვიბძვი. მე დაწუნებული ვარ, ნებისმიერი ჟურნალისტი აქ, ტელეკომპანია იმედის წარმომადგენელიც კი. ხვალ რომ არჩევნები იყოს, ქართული ოცნების სასარგებლოდ არჩევანს აღარ გააკეთებს, აღარ გააკეთებს. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს საზღვარი და რუბიკონი გადალახა რეჟიმმა, გადალახა ივანიშვილმა, გავრილოვმა და ქართველი ხალხი ღირსეულ პასუხს გასცემს, ოღონდ ახან კიდევ დამატებით იკითხები და ამისთვის აქაც დავიმეორე. წაში. სიმკიცი და სიმართლე. ბატონო.